ოკუპანტების ახალი სასაზღვრო პუნქტის სამსახური კადრები გაავრცელა სააგენტო როიტერმა. რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახურის ახალი საგუშაგოს მშენებლობა სოფელ ფიჩორში 9 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. ბაზა რუს მესაზღვრეთა ოჯახებისთვის არის განკუთვნილი. მისი გახსნის ცერემონიას ოკუპანტების სამხედრო ძალები და საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები დაესწრნენ. საოკუპაციო რეჟიმის პრემიერ-მინისტრი სერგეი შამბა იმდენად მოიხიბლა ახალი შენობით, რომ სასაზღვრო ჯარებში სამსახურის სურვილიც კი გამოთქვა. აღნიშნული სასაზღვრო პუნქტი სხვა ობიექტებისგან იმით განსხვავდება, რომ ის აკონტროლებს საზღვაო სივრცეს და მომიჯნავე სახმელეთო საზღვარს. ზოგიერთი პოსტი აფხაზეთის მაღალმთიან საზღვრებს დაიცავს, ზოგიერთი კი სასაზღვრო წყლებს გააკონტროლებს. ასეთ პირობებში ალბათ მეც მთელ ცხოვრებას არმიაში გავატარებდი იმ ბიჭების მსგავსად, რომლებიც აქ კონტრაქტით მსახურობენ. ასეთ ღირსეულ პირობებში მხოლოდ კარგ შედეგებს უნდა ველოდოთ, რადგან აქ მყოფები თავადაც ღირსეულად იმსახურებენ. Достойных условиях.